მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბრო Excel-ის ახალ ტოპად ფუნქციაზე, რომელიც 2018 წლის ვერსიის ახალმოსება. პირველი ფუნქცია, რომელიც მინდა გეჩვენოთ, არის მონაცემთა ტიპები, ეგრეთ წოდებული data types. კერძოდ, data type-ში გადასვლის შემდეგ ნახავთ, რომ Excel 2018-ს აქვს ახალი ჩანართი data types. Data type-ში შეგვიძლია სწრაფად მოვიძიოთ მონაცემები სხვადასხვა ქვეყნების შესახებ, ასევე სწრაფად მოვიძიოთ მონაცემები სხვადასხვა კომპანიის აქციების შესახებ. თქვა გვაინტერესებს საქართველოს შესახებ სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, ამისთვის ექსელიდან გავუსვლოთ მარტივად შევიძლია მოვნიშნოთ საქართველოს, შევიდეთ data tab-ში, ავირჩიოთ გეოგრაფია, როგორც კი ღილაკს დავაწყობით, მაშინ გამოსება პიქტოგრამა, რომელზე ხელის დაჭერის შემდეგაც შეგვიძლიათ ნახოთ, რომ უჯრაში გამოჩნდება საქართველოს შესახებ სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, მაგალითად დედაქალაქი, ლიდერები, პოპულაციის ზომა და ასე შემდეგ. თუ გინდა ეს მონაცემები გამოჩნდეს ცხრილებში, შეგვიძლია გამოიყენოთ პლიუს ნიშანი, რომელიც მოცემული გვაქვს, აი მაგალითად შეგვიძლია გამოვაჩინოთ ქვეყნის ფართობი, შეგვიძლია გამოვაჩინოთ თქვათ ქვეყნის პოპულაციის ზომა, შეგვიძლია გამოვაჩინოთ ასევე ლიდერები და ასე შემდეგ. აღნიშნული ფუნქცია შეგვიძლია გამოიყენოთ ქვეყნის ჯგუფისთვის, როგორც ხედავთ, მოცემული გვაქვს ცხრილში სხვადასხვა ქვეყნები. ქვეყნის სახელები მითითებული უნდა იყოს ინგლისურად, ასევე სანამ გამოიყენოთ ფუნქციას, მანამდე რეკომენდირებულია, რომ ჩასვათ ცხრილი, კერძოდ შევდივართ insert-ში და ჩავსვამთ ცხრილს. ამის შემდეგ შევდივართ ისევ data tab-ში, ვაწვევით გეოგრაფიას და აღიქვა Excel-მა, რომ ეს არის გეოგრაფიული დასახელებები და შეგვიძლია გამოვაჩინოთ სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები აღნიშნული ქვეყნების შესახებ, მათ შორის ფართობი, პოპულაციის ზომა, მთლიანი შიდა პროდუქტი და ასე შემდეგ. მონაცემთა ტიპების ფუნქცია ასევე საშუალებას გვაძლევს სწრაფად მარტივად მივიღოთ ინფორმაცია კომპანიების აქციების შესახებ. მაგალითად, გვაინტერესებს ცხრილში მოცემული სამი ქართული კომპანიის აქციების შესახებ ინფორმაცია. ამისთვის ისე უნდა ჩავსვათ ცხრილი insert-იდან table relax-ის გამოყენებით. შემდეგ ისევ შევდივართ data tab-ში და ვირჩევთ stocks. როგორც კი stocks ავირჩევთ, აქაც გამოჩნდება პიქტოგრამა, რომელზე ხელის დაჭერის შემდეგაც შეგიძლიათ ნახოთ, თუ რა სტატისტიკური ინფორმაცია შეგვიძლია მივიღოთ აღნიშნული კომპანიების შესახებ. და ცხრილში ამ ინფორმაციის გამოცდანაც ისევ ვიყენებ plus relax. კერძოდ, აქ შეგვიძლია ავირჩიოთ რა იყო 52 კვირის განმავლობაში ყველაზე მაღალი ფასი, რა იყო ყველაზე დაბალი ფასი, რამდენი თანამშრომელი ყავთ ამ კომპანიებს და ასე შემდეგ. შემდეგი ფუნქცია, რომელიც მინდა ვისაუბრო, არის დინამიური ცხრილების რეკომენდაციები. კერძოდ, როგორც იცით, დინამიური ცხრილების საშუალებას გვაძლევს დავამუშავოთ დიდი მონაცემები, მათ შორის როგორიცაა მონაცემები საქართველოში არსებული განთავსების საშუალებების შესახებ, თუმცა Excel 2018 ასევე საშუალებას მოძლევს, რომ მივიღო გარკვეული რეკომენდაციები ამ მონაცემების დამუშავების შესახებ. ამისათვის შევდივარ insert tab-ში და ვირჩევ recommended pivot tables. არჩევის შემდეგ გამოგვიჩნდება რამდენიმე ვარიანტი, საიდანაც მარტივად შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი და უკვე გქონდეს გამზადებული დინამიური ცხრილი. შემდეგი ფუნქცია, რომელიც საგრძნობლად გაგიმარტივებთ Excel-ის მუშაობას, არის XLOOKUP-ი. XLOOKUP-ი შეიქმნა იმისთვის, რომ ჩაანაცვლოს VLOOKUP-ი, HLOOKUP-ი და INDEX MATCH-ი. XLOOKUP-ს ჩვენ ცალკე ვიდეოში უფრო დეტალურად შევეხებით, თუმცა აქ მინდა მოახდინო რამდენიმე მისი თვისების დემონსტრება. კერძოდ, XLOOKUP-ს შეუძლია აღიქვას ეგრეთ წოდებული უარყოფითი სვეტები, რომელიც არ შეუძლია აღიქვას VLOOKUP-ს. მაგალითად, გვინდა რომ გვარი შესაბამისად, აი L სამუჯაში წარმოვიღოთ შესაბამისი სახელი, ქვემოთ მოცემული ცხრილიდან, ამისთვისაც წერტ უდრის XLOOKUP. შემდეგ ვირჩევთ lookup values, რომელიც არის გვარი, შემდეგ ვირჩევთ lookup arrays, სადაც წერია აღნიშნული გვარი და შემდეგ ვირჩევთ საიდან უნდა წარმოიღოს ჩვენი საშუალო მონაცემა. XLOOKUP-ი ასევე საშუალებას გვაძლევს წარმოვიღოთ მონაცემთა მთელი სტრიქონი, მაგალითად გვარი შესაბამისად გვინდა რომ ქვემოთ მოცემული ცხრილიდან წარმოვიღოთ სახელი, დეპარტამენტი, ხელფასი და მიღების თარიღი. ამისათვის მარტივად წერტ უდრის XLOOKUP, შემდეგ ნიშნავთ lookup values, რომელიც არის ჩვენ შემთხვევაში გვარი, შემდეგ ნიშნავთ lookup array, სადაც ეს გვარია მოცემული და შემდეგ return array-ისთვის ნიშნავთ მთელ ცხრილს და ვაწყობთ enter-ს. შემდეგი ძალიან გამოსადეგი თვისება არის იდეები, რომელსაც Excel-ი გვაძლევს ჩვენი მონაცემების დასამუშავებლად. კერძოდ, თქვათ, მოცემული გვაქვს ისე მონაცემები საქართველოში არსებული განთავსების საშუალებების შესახებ, რომლის ვიზუალიზაციაც და წარდგენაც უნდა მოახდინოთ. ამისთვის Excel-ი შემოგვთავაზებს რამდენიმე ვარიანტს. კერძოდ, Home tab-ში გადასვლის შემდეგ ავირჩევთ იდეებს და როგორც ხედავთ, Excel-მა შემოგვთავაზა რამდენიმე ვარიანტი. პირველი არის დინამიური ცხრილი, შემდეგ არის გრაფიკი, რომელიც გვიჩვენებს სად არის ყველაზე მეტი განთავსების საშუალება, შემდეგ არის სხვა გრაფიკი, რომელიც გვიჩვენებს, რომ აჭარა და სამცხე-ჯავახეთი არიან ტოპ რეგიონები ადგილების რაოდენობის მიხედვით. შეგვიძლია ნებისმიერი მათგანი ავირჩიოთ და ჩავსვათ დინამიური ცხრილის და დინამიური გრაფიკის სახით. შემდეგი სიახლე, რომელიც Excel 2018 თავაზობს, არის გრაფიკების ახალი ტიპები, კერძოდ პირამიდისებური გრაფიკი და რუკა. პირამიდისებური გრაფიკის ადემონსტრაციას გამოიყენოთ ინფორმაცია კანდიდატების შერჩევის შესახებ, როგორც მოცემულია ცხრილში. კერძოდ, მოვნიშნოთ ეს ინფორმაცია, შევდივართ შემდეგ insert-ში, შემდეგ recommended chart-ში და ვირჩევთ პირამიდისებრ
დიაგრამას, რომელიც ვიზუალიზაციას უგეთებს ეტაპიდან ეტაპამდე გადასული კანდიდატების რაოდენობას. რუბი სადემონსტრაციოდ გამოვიყენოთ მონაცემები ქვეყნებისა და მათი მოსახლეობის შესახებ, როგორც მოცემულია ცხრილში. მოვნიშნოთ მონაცემები, შევდივართ ისევ ინსერტში, ისევ recommended chart-ში და ვირჩევთ ჩამოთვლიდან რუკას. როგორც ხედავთ, ექსელმა გამოიტანა რუკა, სადაც ლურჯად არის მონიშნული ქვეყნები, რომელიც ჩვენ ცხრილშია წარმოდგენილი, ასევე უფრო მუქად არის ქვეყნები მოცემული, რომელსაც უფრო მეტი მოსახლეობა ყავთ. კიდევ ერთი სიახლე, რომელსაც გვთავაზობს Excel 2018, არის 3D მოდელი, რომელსაც ვიყენებთ ვიზუალური ეფექტებისთვის. კერძოდ, შევდივართ ინსერტში, ვირჩევთ 3D მოდელს, შემდეგ ვირჩევთ ჩვენ სასურველ ვიზუალურ ეფექტს. მაგალითად, ავირჩიოთ დრონი, რომელსაც ჩავსვა და რომელსაც შემდეგ შეგვიძლია შევცვალოთ მდებარეობა, შეგვიძლია შევცვალოთ დახრის კუთხე და ასე შემდეგ. შემდეგი ფუნქცია არის ტექსტის თარგმნა, რომელიც შეგვიძლია განვხილოთ ექსელიდან გავხილოთ. ამისთვის ვირჩევთ ჩვენს ტექსტს, შევდივართ review tab-ში და აქ ვირჩევ გადათარგმნას. როგორც ხედავთ, ამოიცნო რა არის ინგლისურად მოცემული ტექსტი და გვინდა რომ გადათარგმნოთ ჩვენ თვითსასურველ ენაზე. სამწუხაროდ ჯერჯერობით ქართულს არ აქვს გადაჭერა, თუმცა შეგვიძლია ავირჩიოთ მაგალითად უკრაინული და გადათარგმნოს უკრაინულად. 2018 წლის Excel-ის კიდე ერთი ახალი ფუნქცია, რომელსაც ძალიან ხშირად ვიყენებ, არის ეგრეთ წოდებული გადარჩევის ფუნქცია. კერძოდ, როცა ვაკეთებთ ბევრი სტრიქონის არჩევას, მაგალითად Ctrl ღილაკის გამოყენებით, თქვა დავირჩიე პირველი ორი სტრიქონი, შემდეგ ასევე ორი სტრიქონი და ასე შემდეგ, და თუ დაუშვით შეცდომა 2016 წლის Excel-ში, უნდა სხვა უჯრაზე ხელით დაჭერით გაგვეუქმები ეს არჩევი და დაგვეწყოთ თავიდან. 2019 წლის Excel-ი კი საშუალებას გვაძლევს გადაირჩიოთ არასწორად არჩეული სტრიქონები, მაგალითად დავირჩიე პირველი ორი სტრიქონი, შემდეგი ორი სტრიქონი და ვთქვა მე-7 სტრიქონი არ უნდა ამერჩია. ამისთვის შემდეგ მარტივად დავაწვე ისევ იგივე ღილაკით და დავირჩიე და შემდეგ ეს სტრიქონი გადავირჩიე. სიახლე ასევე ის, რომ Excel-ს დაემატა ახალი თემები, კერძოდ draw tab-ი, რომელიც საშუალებას გვაძლევს დახატოთ, ასევე draw tab-ის საშუალებას გვაძლევს მაგალითად დაწეროთ უფრო მარტივად მათემატიკური ფორმულები, ვთქვათ x + y კვადრატში, შეგვიძლია შემდეგ ეს ფორმულა თქვენ ჩასვათ სადაც გიტანთ. შეიძლება თქვენ კომპიუტერებში draw tab-ი არ ჩანდეს, ამისთვის შევდივართ ფაილში, შემდეგ შევდივართ option-ში, შემდეგ შევდივართ customize ribbon-ში და ვწმუნდებით, რომ draw tab-ი მონიშნულია. და ბოლოს, ერთ-ერთი ყველაზე მოსახერხებელი ახალი ფუნქცია არის თქვენი სამუშაო ფაილის გაზიარების ფუნქცია, სადაც შეგიძლიათ მოიწვიოთ სხვა ადამიანის და იმუშაოთ ერთდროულად ფაილზე. ამისთვის შევდივართ share-ში. შეგიძლიათ ადამიანი მოიწვიოთ იმეილით ან სახელით, ან გავზიაროთ ლინკი. დღესაც ისურვებს, მადლობა რომ გვიყურეთ. ამ და სხვა საინტერესო ვიდეოების ნახვა გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენ YouTube-ზე.